გამარჯობა. BMG TV-ზე წერტილის დროა, მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. Წერტილში დღეს ბიზნესის ხმის დროა. Არ მინდა ვინმეს გავუჩინო განცდა, რომ მთავრობა უხეშად ერევა ბიზნესის საქმიანობაში. Ეს ჩვენი ხელწერა და პრაქტიკა არ არის სხვა გუშინ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ხდომაზე, როდესაც სურსაძე ფასების შემცირების გზის მთავრობისეული ხედვა გააჟღერა. Როგორ აღიქვამს კერძო სექტორი მთავრობის მეთაურის მიერ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში გახშირებულ მოწოდებებს სურსათის ფასების რეგულირებაზე თუ საწვავის გაიაფებაზე? Unda იყოს თუ არა ბიზნესი უფრო ხმამაღალი, როდესაც პოპულიზმი ეკონომიკაში დიდ დოზით შემოდის? ზედიზედ ორი წელი ორნიშნა ეკონომიკური ზრდის შემდეგ რა განწყობებია ბიზნესში წელს? Რამდენად ძლიერია ინფლაციური მოლოდინები და რეალურად რა რეფორმების გატარებას ელის ბიზნესი მთავრობისგან? კომპანია დიოს თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი თამაზ დაუშვილია დღეს წერტილის სტუმარი. Საღამოშთობის ბატონ თამაზ, მადლობა პირველ რიგში, რომ გვენ საღამოს ხართ ჩვენი სტუმარი. მთავარი კითხვა პრინციპში უკვე დავსვი. როგორ აღიქვამს ბიზნესი მთავრობის მეთაურის მხრიდან, ასე თქვათ, გახშირებულ მოწოდებებს მთავრობის ხდომიდან, სურსათის ფასების დარეგულირებაზე, არაგონივრულ მარჟებზე, ფასნამატზე, გაუმართლებელ მოგებებზეც, გვახსოვს წლის ბოლოს მან ბანკების მისამართით გამოიყენა. რა ტონით გესაუბრებათ ბიზნეს პრემიერი? მოგესალმებით ელარა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. თავისთავად ისეთ პრობლემებზე ხდება საუბარი, რომელიც რამდენად ყველას გვაწუხებს ბოლო წლებში. რა თქმა უნდა, არის მაღალი ინფლაცია და ჩვენ მხოლოდ ბიზნესს არ წარმოვადგენთ, ასევე ამ ქვეყნის მოქალაქეები ვარ და რა თქმა უნდა ყველა ვრცდებით ამ პრობლემას, რომელიც არის ესეთი უშუალო ფასების ზრდა, რომელიც არის გამოწვეული პოსტ კოვიდური პერიოდით. COVID-ის შედეგად დაირღვა ეს მიწოდების ჯაჭვები, ძალიან დიდი თანხები შემოვიდა ბაზარზე, ეს იქნება დოლარის სახით თუ ევროს სახით, და ბუნებრივია ეს გამოიწვევდა ადრე თუ გვიანა ინფლაციურ პროცესებს, რაც ჯაჭვური რეაქციით გადაეცემა მერე სხვადასხვა ქვეყნებში. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ლოკალური გამოწვევებიდან გამომდინარე ინფლაცია არის სხვადასხვა დონეზე. ჩვენთან არის საკმაოდ მაღალი ინფლაცია და ბუნებრივია ეს ყველას აწუხებს, მათ შორის მთავრობას და არ მიკურს ის ეს ლოგიკურიც არის, ხო, ხედავთ ეს, რომელსაც ამაზე არის საუბარი, მაგრამ სასურველია, რომ ეს თემა უფრო სიღრმისეულად იქნას შესწავლილი, იმიტომ რომ ფასების, თქვათ, არაგონიურულს და შესაძლებელი წოდეს, თქვათ, შეზღუდული კონკურენცია, ხო, ასე, ანუ რაღაც ბაზარზე არის შეღწევა რთული, ან რაღაც გარიგებებს აქვს ადგილი ბაზრის მოთამაშეებს შორის, ფიქრობ, არც ეს არ შეიძლება გამოირიცხოს. ამიტომ ბუნებრივია ზოგადად პოლიტიკოსებს შევიათ ისეთ საკითხებზე საუბარი, რომელიც ძალიან აღგულებს მოსახლეობას, მაგრამ აქ გარკვეული ბალანსი უნდა იქნეს დაცული, ვინაიდან ბიზნესი ეს არ არის რაღაც ცალკე გაყენებული რამდენიმე მილიონელი ან მილიარდელი, რომელიც ვთქვათ, ხალხის ხარჯზე მდიდრდება, ხო? ბიზნესში არის ჩართული უამრავი ადამიანი, უამრავის საშუალო მცირე ბიზნესი, რომელიც ბუნებრივია ერთი და იგივე პრინციპით საქმიანობენ, ხო? ყველა ბიზნესის, ყველა ადამიანის, მათ შორის ინდივიდუალური მეწარმის, მათ შორის ეს იქნება, ვთქვათ, დალაქი იქნება თუ თარჯიმანი თუ ასე შემდეგ, ყველა არის ბიზნესმენი და ყველას მიზანია, რომ რაც შეიძლება მეტი შემოსავალი მიიღოს. ამიტომ აქ არაფერი გასაკვირი არ არის, მაგრამ როდესაც რაღაც კანონის დარღვევა ხდება და შემოსავლის უფრო მაღალი შემოსავლის მიღება, ბუნებრივია ამ არსებობს მთავრობა რეაგირება მოახდინოს და მე მინდა უფრო ამ კუთხით დავინახო ამ შემთხვევაში ეს პრემიერის დაინტერესება საკითხებით და არა, ვთქვათ, რაღაც გარკვეული, ვთქვათ, ადრე არსებული რაღაც მანკიერი, ვთქვათ. ხო, მან სხვადასხვა ახსენა გუშინ მთავრობის ხდომაზე, რომ ჩვენი ხელწერა არ არის ბიზნესის საქმიანობაში უხეშად ჩარევაო. ტონი თუ გჭრით ყურს, ჩემი კითხვაც ერთგვარად ეს იყო, მით უმეტეს ეს ერთი განცხადებით არ დასრულებულ აშკარად საქმეც მიყვება თითქოს მთავრობის. ვიცით რა, რა თქმა უნდა, ეს კითხვის ნიშნებს ვამს თუ რა იგულისხმება ამის უკან რა ტიპის რეაგირება უნდა განახორციელოს მთავრობამ. ანუ ბიზნესი საკმაოდ რთულ სიტუაციაში და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ბიზნესის ეს არის საშუალო და
მცირე ბიზნესი. ჩვენი კომპანიაც საშუალო ბიზნესს მიეკუთვნება, რამ სხულს და ამიტომ მოსახლეობაში ისედაც არის თქო გეგატიური განწყობები ზოგადად, ბევრი რამის მიმართ და მათ შორის იმაზე რომ თქვა ფასები იზრდება და თუკი ჩვენ აქცენტს გავაკეთებთ იმაზე რომ ფასები იმიტომ იზრდება მათ შორის რომ თქვა ბიზნესი Chiar dacă ne reușește să avem o mogebăsire, să vedem. Harbia businessi, ai să te xatiți dăm cu idrebăsire. Da, este armonizat, tot așa. Amamăși armonizat, semitorul, mesbizii armonizat. Dar ce însuiciți tu, rășe măsăluți nare, să vedem ce în colegiuptare, mișcări de așa Trebuie să te amiani și le bai, tot guzei, tot asta, pe bulgo, ca business medic, tot asta, ce am amis că nu-i uchtot, tot asta, ce au și dan grevi, ce am de croagă, ce ne bine, halid, am muki, de bine, s-a bazat economica, s-a pus de bule, s-a cuecat, s-a scola și s-a levodat, a navare, pe robele, mi se voda, și s-a cuecat, mi-a levodat, a fost business, s-a scola, s-a scola, a cam de mogat, i-a dat, ca i-a dat, tu am reavit, spune, da, s-a scola business, iar omul, s-a scola, a fost მნიშვნელოვან წვლილში აქვს ეკოჩენი ეკონომიკის განვითარებაში, ამიტომ ბაზაზეც უნდა ვიფიქროთ. რა თქმა უნდა, არსებობს რაღაცა ბიზნესები, რომელსაც რაღაც სხვა ამნამდვილად არ ვიტყვი, არ არსებობს, რომელსაც გარკვეული მახინაციების გზით მოახერხეს რაღაცა ქონების თუ ბიზნესის განვითარება ასე შემდეგ. Მე ამაზე არ საუბრობ, მაგრამ ყოველთვის გახსოვთ, ეს ბიზნესის უდიდესი ნაწილი არის წესიერი პატიოსანი ადამიანები, რომლებიც ყოველთვის ზრუნავენ იმაზე, რომ ის რომ თამამ თანამშრომლობის თქვა კეთილდღეობაზე, სერვისის განვითარებაზე, დოლარის შექმნაზე და განვითარებაზე. ამიტომ ეს არის თანამედროვე ეკონომიკის პრინციპები, რომელსაც უკეთესად ჯერ არ მოგონილა და ამიტომ ნუ უეცდებით რომ ვიდრე მოლოდინებზე გადავალ და მათ შორის ბიზნესის განწყობებზე და უშუალო დიოზეც ვისაუბრებთ, ბოლო კითხვა მინდა ამ თემაზე დაგისვათ. Როგორ ფიქრობთ, გარკვეულწილად ბიზნესის ასე ვთქვათ მომთმენი ბუნებითაც ხო არ სარგებლობენ ხოლმე პოლიტიკოსები, როდესაც ასე ვთქვათ დიდი დოზით იჭრება პოპულიზმი ეკონომიკაში? პოლიტიკაში მიჩვეული ვართ ასე თუ ისე და ალბათ რთულია პოლიტიკა აკეთო პოპულიზმის გარეშე, მაგრამ როდესაც ეკონომიკაში ასე ღრმა დოზით შემოდის, ბიზნესი უფრო ხმა მაღალი ხომ არ უნდა იყოს? Ვიცით რა, რომ რაღაცა კმარა, რაღაცა წერტილი უნდა დაესწროს, ვიღაცა პოლიტიკა აკეთოს ჩვენ საქმე. Ვიცით რა, ზოგადად მე ასე არ გავყოფთი, ყველა ადამიანს აქვს უფლება გამოთქვას თავისი აზრი, მათ შორის პოლიტიკურ საკითხებზე და ესეთი გაყოფაც, რომ ვთქვა, ციფოზე ბიზნესმენმა რატო უნდა აკეთოს პოლიტიკურ საკითხებზე განცხადებები, ან პირიქით, ხო? ესე მე არ დავყოფთი, ყველას აქვს უფლება გამოხატოს თავისი აზრი, მათ შორის ბიზნესმენმა და პირიქით უფრო მეტად. Თუმცა პრემიერი როდესაც ამბობს გაუმართლებელ მოგებას, დიახ, მათ შორის მაღალ მაღალ მარჟას, ეს არ არის აზრის გამოხატვა, ხო? დიახ, ხო, ბიზნესის კუთხიდან და დიახაც უნდა ვთქვა, თუნდაც ამ საკითხზე თუ ვინმე აქვს მოსაზრება თავისი, რომ ეს იქნება განმარტების მოთხოვნა, აზრის დაფიქსირება, რა არ მოსწოთ, ან როგორ მოსწოთ, ან როგორ ისურვებდნენ, ასე ისურვებდნენ, ასე რომ მე ფიქრობ, რომ აუცილებელია, რომ ხარ მხოლოდ ამ საკითხზე, რომელიც უშუალოდ ბიზნესს შეეხო ამ სიტუაციაში, ხო, არის უამრავი საკითხი, რომელიც უშუალოდ ბიზნესს შეიძლება არ ეხებოდეს, მაგრამ როგორც მოქალაქე ჩვენი აზრი უნდა დავაფიქსიროთ ყოველთვის. ამიტომ მე ყოველთვის ყველას მოუწოდებ, რომ კი, მახსოვს მე თქვენი განცხადება, მთავარია ბიზნესი ნაჭვიჭვში არ ჩაიკეტოს და ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ კიდევ უფრო დიდ სკოლს გააჩეს ამ შემთხვევაში, ალბათ ბიზნესსა და ხალხ შორის, საზოგადოებას შორის. ამიტომ პირიქით ბიზნესი უნდა იყოს მაქსიმალურად გახსნილი ახლოს საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ჩვენ და ზოგადად ყველა ერთ საზოგადოების წევრები ვართ. რა თქმა უნდა. ბატონ თამას, მოლოდინებზეც მინდა ვისაუბროთ, ეკონომიკური მოლოდინები, რაც ბიზნესში არის. წელს არავინ არ ელის საქართველოში ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას, 4-დან 5%-ამდე მერყეობს პროგნოზები, რომელიც ჩვენი ქვეყნის მისამართით არსებობს და ზოგადად გლობალურადაც ძვირი ფულის პოლიტიკის ფარგლებში უფრო რეცესიისკენ, ასე ვთქვათ, პროგნოზები ასეთი კეთდება. როგორი მოლოდინებია კერძო სექტორში და თანდათან თუ ატყობთ უკვე, ასე ვთქვათ, მთავარი ბუსტერი რაც იყო და ეს სხვადასხვა ორგანიზაციების შეფასებით, მათ შორის მიგრანტების ნაკადი, თანდათან გადადის მილევად რეჟიმში? იცით რა, რა თქმა უნდა, არის ეს მოსალოდნელი და არის კვლევებიც ამას მეტყველებს,
turcorit elicolote, mamoși, ezmolodine, mi-a spus, olasco, semitor arabune privico, neuprovolit, ocios taurzem, ocios derces, ce ulebri, am văzut, m-am întrebat, expoziții, ani, coleba conde, da, mered, cu atmate, bărbat, sani, angargi, ho, am spus, da, ocios taurzit, ulebri, am merit cu istor, ratom, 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 Didicili, amași, mi-au spus, am ruset, ti s-a agresiv, ce degat, că am o omit, ruset, de gamo, ce uli, migrat, evit, ce am usuli, pur. Sama si procedit gazdilie, mă bun, tu ai spus. Pulat na cade, pizza, zogadat ruset, am aici robat, este schide cel ca sa ghid, chiar este. Da, este cel mai șuvan, eu am să fiu acces, pulat, am uit, am dat pom, da, business, iar în sate, mi-aș fi picro, pom, la moment, zad, o să-mi spui, zda economicului agaricos, ce mi ce uli va povot slepsi cali, am beori gamoț, o iubesti din așa vihavit, se rom, goni, cargi gamoț, leba mi vihet, da, mi ma ce rom, nu, imedim, austrom, uksoga dat politicul, atat stabiluri, celik neba, oțios da sami, ulisop, arcene pis, celi aralista, kinega om dinare, business ekneba sašoreba da qolas ekneba sašoreba ro upro karkuli prognozebits gavaketot tsris manzelze zo imis kinda gamdinare ro tsina tslepshi zalyan dit zekavlenas axten da arastabuli arastabuli politikuri karemo biznesis ganvitarebase ameto molodinebi zustat isetia rogorc tken zanet anu tkhili da biznesi tko tavis tsina gamotslebebin gamdinare gegmas metnaklebat upro aset da Conservatorul ca în spate. Inflația urmă la din epizod smida, visau brut. Erunul i-a zis, bolo, gamo, că tu ești romel, tramvel, metrezi, gamo, da, tramvel, iată, si business subiecte, gamo, că tu ești da, gazardilia, molo din ebi, im business subiecte, bisrit, huvin, serva, procent, ze, met, ad, gazarda, svara, udops, pase, șepte, gertiți, lisgan, malubași, tkveni molo din rogoriaris. Tuli albat prognozis gaketeba, magram tandatan exogenuri faktorebi titkos milia, magram kurcheba shida faktorebi motkhodis mkhares igive migrantebi mat shoris. Micit ra fikro pro inflatsia gagzeldeba, imitom rom zalyan dit gavlenas axtes aseve produktsiis tvitghrebolebaze khelpasebis sakhelpaso natsili da khelpasebis mateba, imitom inflatsiam gamoizve es ro businessi, ușa să mă uit tu pasul, da, aici copicri, rogor, amitom rom isedat inflatsiis gamo zogadat masalebs es gazdili gazdili pasis gamo pasebisats gaizarda amas daemata khelpasebis da bunebrivia ver moakherkhep ver moakhers biznesi ase tavis tavis nebaze kho ar aris bazari aregulirovs pasebs amitom es shemdeg tselze gadaiitsebs chveni kompaniis magalitze minda gitkhats ro shemdeg tselze autsvat gadaiitsebs da nu vestebi jangasa davaregulirot Este compania Gavides, im machuene belze, mogebis, normalze, omul, chuen, guaus, da, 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 Is ședegi romani, s-au dat sos de orșii, au anulat, am hrivar, este mai mult copil de pe el, hodam a ce nebeli, este stricșia, care da emisia ro, companii sunt mogeba și emisia de asero, este ratkva unda, kidevert helvam, opra, ca unda, cu scoenul de tam, nu gueri de bani, sami scoar, oela, adamienis, marciul business, este aurea, muța da imigos, normalul mogeb, roi, mizgani, tare, bistu, si cineva, საჭირო პირველ რიგში უნდა ყოველდღიური ბიზნესი კონკურენციაში ჩამული ბიზნესი მოგების დიდ ნაწილს აბრუნებს ისე კომპანიაში რომ განვითარდეს და განვითარდეს აქამდე ასე მოვედით აქამდე უნებრივია და მოგებაცაც თუ ვერ ხედავ ალბათ იმ სექტორშიც არ იქნება ალბათ ეს
politicosebsats unda esmodes, rodesats tkot biznesis mimartebit svodesva ganzkhadebas aketebden. Vidro makro temebze gavagrzelebt saubars dioze-ts minda kitkhot მთავარი გამოწვევები დღეს თქვენი წარმოების რა არის, გაფართოებას რა მიმართულებით გეგმავთ, იგივე ახალი ფილიალების დამატებას ხომ არა და ასევე როგორც ვიცით დღეს საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო პარლამენტშიც ხომ, თემაზე საქართველოში სამშენებლო მასალების და ინდივიდუალური დაცვის საშუალებების წარმოების ხელშეწყობა, გამოწვევები და რეკომენდაციები, რა გამოწვევები გაქვთ ამ დარგში? გარკვეულწილად ჩვენი კომპანიის გამოწვევებზე ვიპასუხეთ. Საკმაოდ დიდი პრობლემაა ქვეყანაში საინჟინრო პერსონალის კუთხით. Ახალი თაობა აღარ ინტერესდება ამ პროფესიებით, რომელსაც თქვა შეძლებით წინა თაობა უფრო. Მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა არის, მოთხოვნა არის და მინდა ყველას უთხრა, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა ნორმალური შემოსავლის მიღების, მე არ ვადარებ ნამდვილად არც გერმანიასაც, არც ამერიკას, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში ცხოვრობთ, თუმცა მინდა იცოდნენ ახალგაზრდებმა, რომ აი საინჟინრო თვალსაზრისით თუ მიიღებენ განათლებას, კვალიფიკაციას, ძალიან კარგი პერსპექტივა, რომ დასაქმდნენ ხვალვე ზეგვე და მიიღონ ნორმალური შემოსავალი, თქვა 2000 ან 3000 შეიძლება მეტიც ვარამდე. Აი ეს არის თქვა ძირითადი ჩვენი გამოწვევა, რომ როგორ მოახერხოთ, რომ მოვიზუდოთ ახალი კადრები, ახალი ადამიანები ჩავთოთ ის ჩვენს ეკონომიკამდე, ამ თვალსაზრისით ჩვენ მაგალითად ახალი პროექტი წამოვიწყეთ გლდანის კოლეჯთან ერთად, გერმანიის განვითარების სააგენტოს ხელშეწყობით და ჩვენი სამშენებლო მასალების წარმოებით კლასტერის ფარგლებში შევიმუშავოთ შესაბამისი კურსი ახალი სპეციალობის, ეს არის თქვა კარფანჯების მებუნდაჟის სპეციალობა. Შეგვიძლია ახლა ხდება გადის აკრედიტაციას, ჩვენ მოვაწყეთ ოთახი განის კოლეჯის ბაზაზე და გამოცხადება ახლა მიიღება უახლოეს ხანში და ძალიან მაინტერესებს, რამდენად დაინტერესდებიან. Სწავლა უფასოა, რა თქმა უნდა, უფასოა, საერთოდ აბსოლუტურად უფასო. Ასევე მომავალი სტუდენტები გაივლიან ყოველ კვირეულ პრაქტიკას ჩვენი კომპანიის ბაზაზე და დაახლოებით სამ თვეში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია აიწვიოს ახალი პროფესია, რომელზეც არის ძალიან კარგი ხელფასები. გულისხმობ ჩვენი კომპანიის მაგალითზე მინიმუმ 3000, 4000, 5000 ლარი მეტიც კი. Ამიტომ აი ეს ამდენი რაღაც გააკეთა ჩვენმა კომპანიამ, რომ მე მთელი თავის რესურსები ჩადო იმაში, რომ საინტერესო და მიმზიდველი გახდეს ის საინჟინრო პროფესიები და ვახს მოლოდინი, რომ ახალგაზრდები დაინტერესდებიან ამ პროფესიებით და თქვა გადამზადებიან. ეს ერთ-ერთი გამოწვევა ნამდვილად არის მითუმეტეს აი ამ კადრების გადინების კვალდაკვალ. რა შეეხება დღევანდელ შეხვედრას, ეს ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო USAID-ის დაფინანსებით. PCMG მომზადა კვლევა თუ რა გამოწვევების წინაშე დგას ჩვენი სექტორი, სამშენებლო მასალების წარმოებელთა და ასევე ინდივიდუალურ დაცვის საშუალებთა სექტორი. ეს არის საკმაოდ საინტერესო მიმართულება ეკონომიკის განვითარების. მშენებლობა არის დიდი დარგი, დაახლოებით 10% აქვს ეკონომიკის და თუ კი ჩვენ ვიზრუნებთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი კომპანია იყოს ჩართული სამშენებლო მასალების წარმოებაში ან მრეწველობაში, ეს იქნება უფრო რა თქმა უნდა გაიაფეს პროდუქციას, ხარისხზეც უფრო მეტი აქცენტი იქნება გაკეთებული და მეტი ადამიანი დასაქმდება წარმოებაში, იმიტომ რომ წარმოება არის ის სადგური, სადაც უფრო მეტი ადამიანი საქმდება ვიდრე ვაჭრობაში. ამიტომ ამას განვიხილავდი დარგოლგუბრივ ეკონომიკურ კომიტეტში და საინტერესო ხდომა იყო, აქტიური კომუნიკაცია იყო პარლამენტის წევრებთან და დაინტერესებს და კარგი დაინტერესება და ვფიქრობ, რომ ესეთი შეხვედრები უნდა გაგრძელდეს, რადგან კანონები უნდა იყოს ისე მიღებული, რომ ვისაც ეხება ეს კანონი, მათი ჩართულობა იყოს აუცილებლად ამ პროცესში. რა თქმა უნდა, მითუმეტეს ამ კანონს მე ბიზნეს უწევს მოერგოს ამ ყველაფერზე. ისე მაკრო თემებს რო დავუბრუნდეთ, გარდა ამ თქო საკანონმდებლო სხვადასხვა რეგულაციებისა თუ სიახლეებისა, რეფორმები, რომელთა გატარებას ელის ბიზნესი მთავრობისგან, რა არის აი ესეთი, რაც თქვათ დღეს უნდა იყოს დღის წესრიგში მთავრობის იმისთვის, რომ გავიგე 10%-იც სულ ვერ გავიზრდებით, მაგრამ 4-ზე მეტად გავიზარდოთ და რაღაცნაირად მაჩანჩალა ტემპი ცოტა ავაჩქაროთ. ხონდა პანდემიამდე მუდმივად. Ну, бизнес თქვათ ეკონომიკის განვითარებას ჭირდება რაც შეიძლება უფრო მიმზიდველი გარემო ბიზნესის წარმოებისთვის. საქართველოს ამ კუთხით ნამდვილად გამოირჩევა, მაგრამ
imis gamo ro chven samo rtul regionshi guitsers opereba, ratkoma unda utskhori investorebi, ase martivat ar gutkebia sakmes, kho, akhlo mitumetes. Amito qola is regionshi signit ver shevitsmit, kha geografia, signit ra shegvidili. Sustat akhida gaomde imis gamo chven ro persper shertut, chven unda gavaketot maksimalurat კიდე უნდა გავაუმჯობესოთ ბიზნეს გარემო და ის ნაკლოვანებები რაც არსებობს ჩვენს თქვათ სისტემაში ეს იქნება საგადასახადო სასამართლო ასე შემდეგ რაც ასევე ევროკავშირის რეკომენდაციებში არის გაწერილი აი ეს ყველაფერი უნდა განხორციელდეს იმიტომ რომ ერთია რომ ჩვენ თვითონ ადგილობრივი ბიზნესები მაინც ვიცით აქაურობა შეჩეული ვართ აქ ბიზნესის კეთებას და ჩვენ ვაპირებთ და ასე თუ ისე ვადაპტირდებით და ვცდილობთ რომ პრობლემებს მოვერგოთ, აი უცხოურ ინვესტორს კი ნამდვილად გაუჭირდება თუ გარედან შეხედავს, თუ ნამდვილად არ დარწმუნდება. ეს ყველაზე ხშირად რა სახის პრობლემები ექნებათ აი უცხოელ ინვესტორებს თუ მოსულა თქვენამდე ხმები, აი ბიზნეს წრეში, აი რა არის, რა ჭედავთ? ხო, ნუ ეს არის ის რომ რაღაცნაირი უნდობლობა აი ამ სიტუაციაზე სასამართლო სისტემის მიმართ, იმიტომ იმდენი რაღაც ითქმება და იმდენად ნეგატიური კუთხით შუქდება, ალბათ არის კიდევაც ეს პრობლემები, ყველა ვიცით, რომ ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდად ხდება ურში, იმიტომ რომ სასამართლო ის ორგანოა, სადაც ადამიანმა სამართალი უნდა ნახოს. ბიზნესის კუთხით აქ თქვათ შეიძლება ითქვას, რომ გაწერილი დავებია, მაგალითად გარდა იმისა, რომ შეიძლება იყოს რაღაც არასამართლიანი გადაწყვეტილება, დავები ძალიან იწელება დროში გაწერილი და ბიზნესისთვის ეს რა თქმა უნდა ჩვენ მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ ეხლა რაღაც ჩვენ არ აგვაქვს სერიოზული დავები, მაგრამ თუნდაც რო უყურებ რამდენიმე წელში, წელი ან ორი წელი ან სამი წელი გაგრძელოთ ესე თქვა, თუ კი არის ბიზნეს დავა თანხასთან დაკავშირებით და ეს ბიზნეს დროში გაეწელა, ბუნებრივია ეს არის სერიოზული ბალანსი, რა თქმა უნდა, ასახულია, რომ ეს ფული ბიზნეს ეკუთვნის, ბანკი ამას შეხედავს, რომ ეკუთვნის, მაგრამ ფიზიკურად ამ ფულს ვერ იღებს. აქედან გამომდინარე, აი თუნდაც ესეთი საკითხები. იცით რა, საგადასახადო კუთხით საკმაოდ კარგად არის ორგანიზებული ჩვენი სისტემა. მე უბრალოდ ერთ რამეს დავამატებდი, ჩვენი ეკონომიკა მაინც ითვლება ეს იმპორტის ეკონომიკაა და საკმაოდ ბევრი ვთქვათ, აი თუნდაც იმის გამო რომ არ გაჭირდეს ფასები, ხო, იმპორტული საქონელი უმეტესობა, ყველაფერი იმპორტულია, ხო? ადრე იყო ესეთი ეგრეთ წოდებული რაღაც ოქროსია, რომელიც გარკვეულ საშეღავათო პერიოდს აძლევდა იმპორტიორებს დღგ-ის გადახდის კუთხით, ანუ არ ფერხდებოდა ამბოს იმპორტიორებს, შემოიტანა თქვა გარკვეულ საქონელს და ეცდებოდა ერთი თვე თუ არ ცდებიან. კი, მახსოვს ეს თემა, რომ გაუქმა შემდეგ. ეს დიდი ხანია უკვე გაუქმდა, მიზეზი იყო ის, რომ თანამედროვე პირობებში ჩაყენებულიყო ადგილობრივი შესყიდვა და იმპორტი, მაგრამ იმის გამო რომ იმპორტი თავისთავად რთული პროცედურაა, ხო, ადგილობრივი შესყიდვა არ არის, აქ ვიყიდე და აქ მოვიტანე, ხო, მაგრამ იმპორტი არის ძალიან რთული პროცედურა, ამას შეიძლება ორგანიზება ასე შემდეგ და ჩემი აზრით თუ კი ამ სიას დავაბრუნოთ, ეს გარკვეულ შეღავაც მისცეს ბიზნესს, რომ ეს თანხა, თუნდაც ეს რამდენიმე კვირა რო იქნება ბიზნესის ხელში, ეს ძალიან სერიოზულ შეღავაც მისცეს ბიზნესს, რომ ეგრეთ წოდებული ნახდი ფულის ნაკადები, ეგრეთ წოდებული cash flow გაჯანსაღდეს და გამოჯამრთელდეს. ამიტომ ეცდება კიდევ ერთხელ დასვას, ჩვენ გმუშავია ამ თემაზე და მე მახსოვს მაშინაც ბიზნესი ითხოვდა ამის დაბრუნებას, თუმცა ფინანსთა სამინისტროს ჰქონდა არგუმენტები, რაზეც ისაუბრეთ. ინტერვიუს ბოლოსკენ აუცილებლად მინდა კითხოთ ბატონ თამაზ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე. ჩემთვის პირადად როგორც მოქალაქისთვის შარშან წლის მთავარი მედგაცრუება იყო ის, რომ კანდიდატის სტატუსი ვერ მივიღეთ. მე მახსოვს თქვენი პოსტები სოციალურ ქსელში ამ თემასთან დაკავშირებით. შანსი კიდევ მოგვეცა წელს. რა, აი როგორც მოქალაქე, როგორც ბიზნესმენი, აი საღამოს ტელევიზორს რო უყურებთ, ეტყობა მთავრობას, ან რა ეტყობა, რომ ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ წლის უკვე პირველი ნახევრის ბოლოს 12 რეკომენდაცია, ასე ვთქვათ, მოინიშნოს მწვანედ და ეს ყველაზე მთავარი ჩაგვითვალოს ევროკავშირმა? ძალიან მინდა ჯეროდეს და დავიჯერო, რომ ყველაფერს გააკეთებს მთავრობა იმისთვის, რომ ეს სტატუსი ჩვენ მოქვეყნდა მიიღოს, იმიტომ რომ ეს არის ისტორიული შანსი და ეს გამარჯვება, ეს მონაპოვარი არ იქნება მხოლოდ მიმდინ ეხანდელი მთავრობის, ეს არის ყველა იმ წინა, ასე ვთქვათ, თაობების მონაპოვარი
და მათი დამსახურებით ალბათ ჩვენ ახლა აღვცხედავთ და საუბრობთ და ევროპის პერსპექტივაზე საუბრობთ. ამიტომ ამის ხელიდან გაშვება ძალიან დიდი და ძალიან დიდი შეცდომა იქნებოდა, რბილად რომ თქვა და ძალიან გული დამწყდება ნამდვილად, იმიტომ რომ მე პირადად როგორც მთელი ჩემი ახალგაზრდობა გაიარა აი ამ ქარტეხილებში და ბოლო 32 წელიწადია და ყოველ დღე იმას ვოცნებობდით, როდის იქნებოდა ეს ქვეყანა ევროპასთან უფრო ახლოს. Amasina, ce pasaporte s-au atvarit, dar am deni europis viza machic, da, am maxos, am deni țoaleba igor, am țoaleba stacoda, sahmeda, e haram din net cargi, arom, Europa și Kitsos, uizot, mimos toada, e salmoi dinet, ima sta și drevite, s-ar apiri, dați momo, și golodeba, Europa și integrații, procese, zruse, s-ar apiri, oameni, avi, sikete, romani, sikete, romani, ახალ დასჭირდება არც პრემიერსაც არავის საუბარი გარკვეული ფასების რეგულაციებზე, იმდენად სწრაფად მოვა ჩვენ თავს კეთილდღეობა. Ეს არ არის ციდან მოტანილი, ასე ეს გზა გაიარეს ბალტიის ქვეყნებმა, პოლონეთმა, ძალიან ბევრი მეგობარი იყოს და ასევე მომწოდებლები პოლონეთში. აი ყოველ წელს ჩადიხარ ხდება ქვეყანა როგორ ვითარდება. ჩვენ ვიყენებთ და აი ამ შანსის ხელიდან გაშვება ნამდვილად. ჯეროდესო ისე თქვით თითქოს ბოლომდე არ გჯერათ და შეიძლება პირდაპირ გეტყვით რაღაც კითხვები ისე როგორ ძალიან ბევრი მოხალაქეს თქვენს გაქვთ. ბუნებრივია ფიქრობ რომ რამე არ მოხდეს ისეთი ღმერთმა დაიფაროს რომ აქამდე ვერ მივიდეთ და ეს სხვათა შორის მე არ მინდა ვთქვა რომ ეს მხოლოდ თავრობის დამსახურების მოალდებულებაა, ეს ყოფილი საზოგადოების მოალდებულებაა. რა შეგვიძლია გავაკეთოთ მოქალაქეებს ამისთვის? აი თემურ ჭყონია მყავდა წინაკვირას წერტილში და მოქალაქეებმა უნდა ვაიძულოთ მთავრობა რომ მეტად იყვნენ ანგარიშვალდებულებიო. აი როგორ ვაიძულოთ? ეცით რა, როდესაც ბევრი ადამიანი იტყვის იმას რომ მე ეს მოლოდინი მაქვს და ბუნებრივია ღმერთმა დაიპყროს, არ მოხდა, არ მოხდეს ეს ხო? თავობა მეტად უფრო დაფიქრდება, რომ ეს არ არის ისეთი საკითხი, რომელიც მხოლოდ ერთ ჭრილში უნდა განიხილებოდეს, თქვათ, აი ამ კონკრეტულ დროს ვინ არის ხელისუფლებაში ამ ჭრილში, ეს არ უნდა განიხილებოდეს, ეს არის გარდამავალი ესტაფეტასავით უნდა იყოს, ხო? არ უნდა შეურცხვეს 10 წლის მერე, რომ მე რაღაც ისე არ გავაკეთე და ჩემ ქვეყანას რაღაც დავაკერე. Ამიტომ ჩვენ ეს უნდა უთხრათ ყველას, მათ შორის თავრობას, მათ შორის ოპოზიციას, ვინც კი არის ჩართული, ვისაც კი რაიმე კარგის გაკეთება შეუძლია ამ საქმისთვის, ყველამ რაღაც უნდა გააკეთოს პატარა მაინც, რომ ეს შედეგი მიიღოს, ჩვენი შვილების წინაშე არ შეგრცხვეს, იმიტომ რომ ახლაც ხდება ქვეყანაში ძალიან ცუდი, ყველას თვალი გარეთ უჭირავს. Ყველა ცდილობს რომ თავისი, თუმცა ირაკლი კობახიძე მთხოვა ამას წინათ, არ ვიცი მე ვერ დავეთანხმებოდი ნამდვილად უვიზო მიმოსვლით ახსნა, ასე თქვა გადინება კადრების ადამიანების უბრალოდ ქვეყნიდან. ხო, იცით ეს უარ ჭირდებათ ადამიანის ვიზა, ამერიკაში მიდიან უკანონოდ უკვეთენ საზღვარს, ასე რომ თუ გახცევა მანახეოდა, როგორც იტყვიან, გზას მონახავს ადამიანი, ანუ არ უნდა გაუხადოთ ადამიანებს გასაქცევად, ან უიმედობა უნდა ჩაქვრეს ამ ქვეყანაში და კიდევ ერთხელ მახსენდება ზურამშვანია სიტყვები და ალბათ ეს სიტყვები უნდა ვთქვათ მართლა ყოველდღე, რომ მე ვარ ქართველი და მაშას სადამე ვარ ევროპელი. ეს უნდა ვთქვათ ყოველდღე და ეს უნდა ვუთხრათ ერთმანეთს, რომ ეს შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ, გამორიცხულია. Და ჩემი ბოლო კითხვა ბოლოსკენ უკვე, რა სჭირდება ქვეყანას სწრაფი განვითარებისთვის გარდა იმისა, რომ ევროპაში გვინდა? მეტი დემოკრატია. მეტი დემოკრატია, იმიტომ რომ ჩვენი ყველაზე დიდი აქტივი, ჩვენ არ გვაქვს ნავთობი, ჩვენ არ გვაქვს გაზი, ჩვენი აქტივია ეს არის ინტელექტი და დემოკრატია. Რაც აინტერესებს ევროპას, რაც აინტერესებს ცივილიზებულ სამყაროს. სხვა მხრივ საქართველოს სიმღერაც კარგი გვაქვს, ცეკვაც კარგი გვაქვს, მაგრამ ბევრ ქვეყანაშიც აქვს კარგი ცეკვა და კარგი სიმღერა. მარტო იტალია რა დღეს ამას, ხო? ამიტომ თავარი ამ ამოსავალი წერტილი არის, რომ აი ზუსტად ის სანიმუშო დემოკრატია უნდა იყოს ამ ქვეყანაში, რომელსაც ბევრს ლაპარაკობდით. და თუ ამას მივახდეთ, ეს იქნება ჩვენი დაცვა, ჩვენი ფარის და ჩვენი წარმატების წყაროც. Და რას უნდა დაესწროს მაშინ წერტილი ამ ქვეყანაში და დავასრულოთ ინტერვიუს? მტრობას, ქრიშპოპას. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუსთვის. წარმატებები დიოს. მადლობა. წარმატებული 2023. წერტილი დღეს სამი დასრულებულია. ჩვენს კითხვებს კომპანია დიოს თანადამფუძნებელი თამაზ დაუშვილი პასუხობდა. მე ხვალამდე გემშვიდობებით.